ეკონომიკური სწრაფი აღდგენის თემა არის უკიდურესად მნიშვნელოვანი, რომ მაქსიმალური სამუშაო ადგილები შევინარჩუნოთ. დღეს საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გამართა ვიდეო კონფერენცია ანალიტიკურ და კვლევით ორგანიზაციებთან, სადაც განვიხილეთ ყველა ის ღონისძიება, რომელიც განახორციელა საქართველოს მთავრობამ მიმდინარე ეპიდემიოლოგიური კრიზისის ეკონომიკურ ნაწილზე საპასუხოდ. ისეთ ღონისძიებები, როგორც არის მაგალითად კომუნალური გადასახადების სუბსიდირება ჩვენი თანამოქალაქეებისთვის, ასევე ქონების და საშემოსავლო გადასახადის გადავადება იმ ყველაზე მოწყვეტილ სექტორისთვის, როგორც ისეთი მოწყვეტილ სექტორისთვის, როგორც არის ტურიზმის სექტორი, ასევე ვისაუბრეთ სუბსიდირების ნაწილზე, რომელიც განხორციელდა სასუსტო პროდუქციის ნაწილში საქართველოს მთავრობის მხრიდან, ასევე იმ ეკონომიკურ ღონისძიებებზე, რომელიც დაანონსდა და რომელიც ეტაპობრივად მიმდინარეობს და ახორციელებს საქართველოს მთავრობა იმ სტრუქტურულ მაქსიმალურად კრიზისის პერიოდში ხელი შეუწყოს იმას, რომ მოხდეს ეკონომიკური დანაკარგების მინიმიზაცია. ყველა ეს ღონისძიება დავყავით გარკვეულ კატეგორიებად და ძირითადი ამოსავალი წერტილი არის ის, რომ კერძო სექტორში მაქსიმალურად დავტოვოთ მეტი ლიკვიდობა, მეტი ფულადი რესურსი იმისთვის, რომ მიმდინარე საჭიროებები დააფინანსოს ბიზნესმა, და მეორე ნაწილი ამ განზოგადების, ასე ვთქვათ, არის ის ღონისძიებები, რომელიც მიმართულია იმისკენ, რომ საქართველოს მოქალაქეების სოციალური მდგომარეობის გაუარესება მაქსიმალურად დავაზღვიოთ და ხელი შეუწყოთ დასაქმების შენარჩუნებას კერძო სექტორში. ეს ღონისძიებები, რა თქმა უნდა, რაც განხორციელდა თითოეულ ორგანიზაციის წარმომადგენლების მხრიდან, შეფასდა ძალიან პოზიტიურად. ჩვენი ხედვები დაემთხვა სტრატეგიის ნაწილში, ამ ეკონომიკური გამოწვევებთან ბრძოლის სტრატეგიის ნაწილში აბსოლუტურად, და საუბრის მეორე ნაწილი უკვე შეეხო იმ ღონისძიებებს, იმ ხედვებს, რომელიც ჩამოყალიბდება პოსტკრიზისულ პერიოდში და იმ სტრატეგიას, რომელთაც საქართველომ უნდა გაატაროს და განახორციელოს ეკონომიკური პოლიტიკა იმისთვის, რომ კრიზისიდან გამოსვლის დროს ჩვენ სწრაფად ავკრებოთ ჩვენი კონკურენტუნარიანობა გლობალურ შეცვლილ უკვე ახალ ეკონომიკურ გარემოში და შეიქმნა ერთგვარი პლატფორმა, რომელიც გარკვეული პერიოდულობით იმუშავებს ეკონომიკური კრიზისიდან გამოსვლის გეგმის შემუშავებასთან დაკავშირებით.